მოგესალმებით, მე გიორგი ნაზღაიძე ვარ, თქვენ სალაშქრო ვიდეო განხილვებს უყურებთ. კარავი ლაშქრობის ერთ-ერთი ძირითადი სიმბოლიკა, ამიტომაც იმსახურებს მორიგ ვიდეოს. დღეს გაგაცნობთ, თუ რა სხვაობაა სამსეზონიან და ოთხსეზონიან კარვებს შორის, რათა გაგიმარტივდეთ არჩევანის გაკეთება. თავიდანვე მოკლედ რომ ჩამოგიყალიბოთ, ოთხსეზონიანი კარვები გათვლილია ზამთრის ქარბუქებზე და ძლიერ ქარაშოტებზე. მძიმეა, ძვირია და გაცილებით დიდი წვალება სჭირდება გაშლისას, თუმცა უკიდურესად მძლავრი კონსტრუქცია გააჩნია. და თუ აღმოაჩენ, რომ უბედურ პირობებში მოხვდით, ნამდვილად გაგიხარდება, რომ ასეთი კარავი გაქვს თან. ოთხსეზონიანი კარვის ხერხემალი გაცილებით მძლავრია. ხშირად შედგება 4 ან 5 ჯოხისგან, მაშინ როდესაც სამსეზონიან კარავში ძირითადად 2 გამოიყენება. ბევრად მეტი სოლია საჭირო ასეთი კონსტრუქციის მიწასთან დასამაგრებლად, ხოლო შიდა მასალაში ნაკლები ბადეა გამოყენებული, რათა უფრო მეტი სითბო შეინარჩუნოს. სწორედ ეს ფაქტორები განაპირობებს 4-სეზონიანი კარვის სიმძიმეს, კონკრეტულად ეს მოდელი იწონის 4 კილოსა და 670 გრამს, მაშინ როდესაც იგივე ტევადობის, ანუ 2-კაციანი 3-სეზონიანი კარავი მხოლოდ და მხოლოდ 2.3 კილოა, ანუ ნახევარი. დამჭიმავი თოკები 4-სეზონიან კარვებში უმნიშვნელოვანესი კომპონენტია. ნახეთ, რამდენად უფრო რთული და სრულყოფილი სისტემა აქვს ამ კარავს სამსეზონიანთან შედარებით. სწორედ ასეთი დეტალები განაპირობებს უკიდურეს სიმყარეს და კონსტრუქციის სიძლიერეს. ოთხსეზონიან კარვებში, როგორც წესი, ძლიერ ხარისხიანი მასალაა გამოყენებული, თუმცა ხარისხი მუქთად არ მოდის. ძალიან ძვირია ასეთი აღჭურვილობა, ფასი 400-დან 1000 დოლარამდე მერყეობს, მაშინ როცა სამსეზონიან ნორმალურ კარავს 150 დოლარადაც თავისუფლად ვიშოვით. მოდით შევადაროთ ამ ორივე კარვის გაშლის სირთულე და ხანგრძლივობა. მართლა ძალიან დამღლელია ამ კარვის გაშლა. ალბათ მიხვდით, რომ სახელად 4-სეზონიანის ნაცვლად საექსპედიციო ან ზამთრის კარავი უფრო მოუხდებოდა. თუ კი ყინვაში ჯავახეთის ზეგანზე ტრიალმინდორში აპირებთ დაბანაკებას, ამ ყინვარწვერის პლატოზე უნდა დასცეთ ბანაკი, ან არქტიკის გარდიგარდმო გადაკვეთაგავთ გადაწყვეტილი და ევერესტზე ასვლა, მაშინ იყიდეთ ასეთი 4-სეზონიანი კარავი და ფულიც არ დაინანოთ. ხოლო სხვა დანარჩენისთვის, ანუ სტანდარტული ლაშქრობებისთვის, კარგად შერჩეულ საბანაკე ადგილზე, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, კარგად დაჭიმული, კარგი სამსეზონიანი კარავიც აბსოლუტურად საკმარისია. თუ კი მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო განხილვა, გთხოვთ გამოიწეროთ და მაქსიმალურად გააზიაროთ ჩვენი არქივი.